ვიწყებ Roblox-ის თამაშს, ვისთან ერთად? დანისთან ერთად. მოკლედ, დანი დღეს ძალიან გახარებულია, დილის მერე მეუბნება რომ გინდა თუ არა ნამდვილი Roblox-ი გადავიღოთო, იმიტომ რომ წინაზე GTA-ში არ მომეწონა. და მე Roblox-ს სიმართლე გითხრათ პირველად ვთამაშობ, ნუ პირველად არა, მეორე თუ მესამე ჯერ, მაგრამ დანი მასწავლა ეხლა აქ რა უნდა გავაკეთო. რაც შესენია მანდ უნდა შეხვიდე. ანუ აქედან ვირჩევ ეხლა თამაშებს, რომელში შევიდეთ? პოლიციაზე გაქცევა? აა ესეთი არა. აბა? ბაჭი ხატა ესეთი არა. ანუ მე საერთოდ არაფერი არ ვიცი Roblox-ში, მაგრამ დაალაიქეთ ვიდეო და ავიყვანოთ 10,000 ლაიქს და თუ გინდათ რომ დანისთან ერთად Roblox-ი ძალიან ხშირად გადავიღო ხოლმე. მანდ შევიდეთ? ხო. მანდ რა ხდება? უნდა დაექცე ამას. ამას უნდა გავაქცე, დავაი, მიდი. შენ იცი როგორ უნდა გაექცე? კი. ვინ არის ესა? უნდა აა, იზი უნდა ითამაშო? კაი. მიდი აბა როგორ გაიქცევი, ერთი მაინტერესებს. ანუ რა უნდა გააკეთო აქ? იცი აქ ყველაფერი როგორ ხდება? ხო. აბა მიდი, მეც მითხარი ეხლა თან ილაპარაკე, როგორ რას აკეთებ? ეს ტამი მიწიე და ეს აიღეს და უნდა ახტე. აა, всё. აქ უნდა დავდოთ. აა, ღადაობ? ბიჭი ვიშლი და ხელს. იცადე, როგორ ჩვენი თავი როგორ დავინახო? ერე ვერ დაინახო, იმიტომ ვერ დაინახა. ვაიმე, რა გავაკეთე? What? შენ თავს ვერ დაინახო, ეს აქ ავხტე? და შეხტი მანდ. დავაი, შევედი. მე ხარ რას ვაკეთებ? მე ვიცი. კაი, მიდი შენ ითამაშე, ოღონდ დანი ილაპარაკე. ანუ არ ვიცი, საერთოდ არაფრის აზრზე არ ვარ, მიდი. მიდი, დანი აჯობებს თუ მე? თუ წააგე მერე მე ვარ, კაი? ხო. კაი, მიდი აბა, ჯერჯერობით კარგად გადის. ოღონდ ის რო იშვის, მაგას ვერ ითამაშებ. აი, წააგე რა. ოღონდ უნდა დახვიდე რა. ის რო იშვის, მაგას ვერ დახვალ. კაი. რა ბომბაჭრები უმადლია, ჭირნებს იშვის. ესე, ეხა აქ როგორ გავიდე ფრთხილად, ხო? ხო. ესე გადავდივარ და ესე, ეგ არის. და მაგას მე დავიდე. არა, არა, ეხა სანამ არ მოვკვდები, მე უნდა გავიდე. მაშინ მანდ უნდა ახტე და მე ვიცი რა. წავიდა? და მეტი ვერ წავიდა ძლივს, დანი საყვარელი თამაში გავიცი არ დაიწყო საუბარი, გუშინ GTA-ში თვითონ ჩუმად იყავი, ხო? ხო. მიდი, ეგ არის. ეხლა საით? კიბეზე. ეხლა კიბეზე ავიდეთ აქ ესე ლამაზად. და იმიტომ წას მიაწიე და მე ისადა. ესენი როგორ უნდა ავიღოთ? არა, ერე ჯვირი. აა, ფული უნდა, მაგას ფული არ გვაქვს ძმაო. და ეხლა ამას რომ მივაჭერ რა იქნება? ის ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. ის ამოვა რა მე უნდა დახტე. ვინ ამოვა აბა? ეს. სად? ამაზე დახტი და არ დაფრენს. აა, აქ უნდა დავხტე? ხო. მიდი. ოპა, ოპა, სად მივდივარ? იქეთ უნდა. აუ, აუ, ღადაობ ეს როგორ გაძნელებულა? ოპ, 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 ოპ. მე დავდივარ მაგრამ PlayStation-ში. აბა მიდი, გადი. მიდი. მიდი, მიდი, მიდი შენია დანი, მიდი. ეგ ახას აღოლ იმენა რა. დანის გულები დაუწევ რა, დანი მაგარი ხარ გაუსპამოთ რა. ყოჩაღ. ნახე სად გადადის ბავშვი ჩემი. მიდი კიდე. ეხა აქ უნდა ავიდეთ, არა? აბა ამ ტურს თუ გავალთ ბოლომდე გავალ ჩემი აზრით? კი. საიდან იცი ამდენი რაღაც, ანუ როგორ სწავლობ? დან, თიკო რაღა იყო, ანუ 4 წლის ხარ დანი ჯერ? ვიცი თამაში. ხო და რანაირად იცი? YouTube-ში ვნახე. ანუ YouTube-ში უყურებ ტუტორიალებს, ანუ 3 წლის ბავშვმაც იცის, თუ კი არა 4 წლის ბავშვმა რო თუ რამის სწავლა გინდათ YouTube-ზე უნდა ნახო ტუტორიალები, ანუ საღოლ რა. არ ვიცი, აშკარა ძალიან სხვა თაობა მოდის, იმიტომ რომ მე და მერე სხვა იმაში უნდა შევიდეთ, ამ რო მოვიდებთ. ჩემი. სხვა იმაში რა ან შე იმაში რო შევალ. შედი აბა. მე რო 4 წლის ვიყავე, რავი, რა ვიცი. ეს ტიბე უნდა მივჭიროთ 10. სო, მიდი, გადაიღე ვიდეო ძმაო. დავაი. ტიბე მივჭიროთ. დავიჭერე. გაიცედე? მანახე აბა. ეს უნდა მიჭირო ის რო შეხტე. ონ სწორად. აი. არა ვერ აი. ედრე. აი, რაღაცეები მეც მცოდნია ბებე რამიკოსაც გამოსდის რაღაც. წავიდა ეგ არის. აუ აუ და კაი, რავი, სტრიმს ჩაგირთავ შვილო და გასტრიმე გინდა? ბოლოში ის ეს კიდე დამოდეტირება მე იმას რო ჯინავს. რა, მაგრამ შენ სახლზე მაშინ ჩაგირთავ სტრიმებს და ითამაშე ხოლმე, გასტრიმე არ გინდა? ეს დამოდეტირება. ვინ? ნახავ. აუ, ძალიან. რაიმე. დასხები უნდა იღოზე პირდაპირ. მიდი, დანი, შენია. მალე. ახ, მოგზდევს? დი. უკან არის? მიდი, შენია, გაიქცევი, უგოჭველი გაიქცევი. მიდი, ახ! ვიცი საითაც უნდა წავიდე ათეთ. მიდი აბა. არა, მგონი ვერ გაიქცევი რა. ვაიმე. ვახ! ახ, მიდი დანი, მიდი. დავერი მაინც. ანუ იმას უკვე გაიქეცი? საღოლ, მოდი მე მაგრამ ისიც შემიძლია ვაიმე ღმერთო. მაგრამ ისიც შემიძლია შემოიყვანო ეხა, მაგრამ ვერა, დაიდე და. მე არ მათამაშებ? თუ წავარ შენ ითამაშე. ბიჭო, მე ხო არ წამიგია წეღან, რატო ამაღიე კომპიუტერი? მაშინ ჰა. კაი, მიდი, შენ გადი, გვაჩვენე როგორ გადიხარ. ვერ წავარებ ამ ტურს მათრა. ვერ წააგებ? ანუ ბოლომდე დახურავ? მიდი აბა, მე არ მგონია რომ დახურავ. ვახ, იქ რა ხდება იქეთ? ეს არ უნდა დარეტატოს. ანუ მარტო ვგიჟდები, რა ვიცი, ეხლა ნათესავები ამბობს თუ უყურებთ. ეს არ უნდა დარეტატოს, თორე დადადადებს რა მოტვრევი. ვახ, კაი. ეს რა ხდება? და რა მშობლების საყურადღებოდაც ეხლა მთლად უნდა ვშლით ხოლმე ბავშვებს კომპიუტერთან და თამაშებთან ჯდომას, იმიტომ რომ განვითარების მხრივ აი ძალიან აი მაგარ ფამფებს აკეთებს და ლოგიკურ აზროვნებას სწავლობს, რაც ყველაზე მთავარია. მე მაგალითად თამაშებიდან ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს ნასწავლი პატარაობაში. მართალია ჩემები კი მიშლნენ, ნუ თამაშობ, მაგრამ აჰა, დღეს მაგალითად თამაშები ჩემი შემოსავლის წყაროა. ამიტომ ვახ, ფრთხილად. რა იცი თქვენი შვილი მომავლოდ ვინ იცითება, ხო და მაინც და მაინც რაღაც სფეროს მიმართ ინტერესი რო აქვს. მთავარი მოვჭრი. ეხა ჩემი ჯერია. ხო რა, იმ ტალანტბურთს მე ჩავარდებ და ბოლოს აუ, მე ორი წუთიც ვერ გავქაჩე, ბიჭო. იმიტომ უნდა ახტი, ამაზე უნდა დახტე. კაი, მიდი. მშობლებს ვუთხარი, რომ ბავშვებს არ დაუშალოთ თამაში თქო. შენ რო გიშლიან თამაშებს მოგწონს? ცოტა ხანი რო დასჯილი ხარ ხოლმე. მაგას იმინა ვერ გადიხარ, ეხა მე. კაი. წავიდა. მარტო PlayStation-ში დავდივარ, ამას ვერა. წავიდა. აი გავედი. აუ! ეხა საით? ტიბეზე მადე. აქ? ხო. კაი, ავედი ძევით. აა, არ დადერხევა, არ დამერხევა მე რატო და ეს დადიტანს და ბიჭო, მე რატო დამერხევა? დადიტანს მაცა. ბიჭო, იქნებ შენ გაგიტანოს. დავი და ბიჭო, იქნებ შენ გაგიტანოს. მე ვიცი. აუ, ჩემი რა, ამეხა მე კომპიუტერი. აჰა, გავიდა. აქ რა უნდა გააკეთო? დაბლა უნდა დაეშვა. ყოჩაღ. წავიდა. გონი ბოლოში ხარ? ხო. აა, სად მივდივარ? ფრთხილად, ფრთხილად. დადარჩი. წავიდა, წავიდა. მიდი, ეგ არის საღოლ და მგონი მოიგე? არა, ჯერ არ მომიდია. აბა ეხა სად მიდიხარ? აა, ისევ იმ კაცთან გადიხარ, ბიჭო? ხო. კალათბურთი უნდა ითამაშო? და ის დაიღო ტარები. ისე ჩაგდება? არ ვიცი იმენა რა. დაიაროს იმას ტანის. ვერ დაგინახა? აი თვალები არა აქვს მაგ კაცს, თუ ესე როგორ ვერ დაგინახა თო? ეხა დამინახა. ი17 დამინახა. 17 ვერ დამინახა. ხო, მაგრამ ეხა იმ რაღაცით რომ მოგზდევს, როგორ ასწრებ, ე? შედი, შედი, შედი. თვალით უნდა დაიმალო? არა. აბა, უნიტაზში უნდა ჩახტე? აა, რა ტოჩკები იცი, ბიჭო, ეს სკოლა, ანუ შენ ანუ სკოლაში რო შეხვალ, ესე უნდა გაიპარო მასწავლებელს? არა, არა. ხო, ეს უნდა არა. რა ხდება, გამაგებინე? არა, არა, ესეთი არა. ოპა, ეხა რა გააკეთე? ვახ, ჩემი, არა გავგიჟდები რა. Roblox საინტერესო თამაში ყოფილა სხვათა შორის ჩელენჯების. ხა მარტო მე ამას ვერ გადავიღე, მაგრამ ეხა დამერხევა. არა, არა, მე ვერ დამერხევა ეხა. აუ, აუ, ეს სად დადის ჩემი? ეს მომკლავს წითელს თუ დავერე, მაგრამ ვერ მოვტრევი. და ვსო, ბოლოში გახვედე უკვე? არა, არა, არა. კიდე ბევრია დარჩენილი? ხო და დარეთ რო დავალ, მალე მოვრჩები. ვა, კაი, მიდი. ანუ სკოლიდან გაპარვას იღებ ეხლა. ჰა? ხო, სტორი რა უნდა დავეპარო ამბიცს. ონ და მერე შემიძლია ვედუნკაო და ბოლოში მოვრჩები რა მოვიდებ. აჰა, გასაგებია. და ის რა ტეტას რა მომეტიდება რა ვშო. ვა. ტირეტა არ ძალიან სამხდი. კი, ტაიო დავშნე რომ 1000 წავ დავსული. არა, რაღაც პოინტში მომეწონა ეხლა ეს თამაში რო ვუყურებ დანისთან ერთად ღირს გადაღება, ამიტომ დანისთან ერთად გადავიღებ ხოლმე აწინ Roblox და დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა ეგ იდეა. ამას რო დალევ, მერე არ დაჩქარებს და ამები უნდა იყტუნაო. კაი, დალი აბა მიდი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აა, შენ არის. ამას შენ უნდა დახვიდე, იმიტომ უნდა ახტე თან. ჯერ დამანახე სად არის? კაი. უნდა ახტე. იშრებს და ევიდე უნდა. წავიდა? უნდა. წავიდა? წინ, წინ. წავიდა? მე რა წავიდა? აა! დადარჩი. მიდი! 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 აა! აუ, არა და რა მაგრად გავედი ჩემი. სად ვარ? თავიდან ვიზამ. მიდი. წავიდა. მიდი. ბუმ. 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 დავალაიქოთ ვიდეო? მათ დადახტინე იმ ის სადაც ახტუნებს. გიჟი ვარ. ისრები რა უნდა სად უნდა წახვიდე წინ. სად მივდივარ ეხლა მითხარი? და მერე იმას მე უნდა დავუშვ. ტყილად? ბიჭო რა გიჟი თამაში ყოფილა? ვახ! მეც ვერ დავრიოდი. მან უნდა ახტე და ერე. ეგ არის! ამას ამ დანარჩენს მე დავალ ტანჯს უნდა ვერუნტავ. დავაი მიდი. ამას უნდა ესეთი გახარებული ჯერ კაი ხანია დანი არ მინახავს რა ვიმინე. ესე თუ გაუხარდებოდა დანი ეს Roblox-ის ჩემთან ერთად თამაში არ მეკონა. კაი მიდი წელს მე მოფხან, მიდი, მიდი მალე. არა, არა, არ ჩამოიჩამ რა. აჩეკი ესე მიდი. ამას უნდა ვერუნტავ ეხა მე ის მწვანე მდია იქნება ზევით. მიდი, მოუგებ ვითომ? ხო, ნიტროა და. მიდი აბა. ის ეხა ჩემ ათი არ მოვა და მე ნიტროს ავიღებ. დადადი შენ მაიმუნო. არ შეიძლება ეგეთი ტყვები. წავიდა, მიდი. მიდი, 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 შენი არ ბოლა, ყოჩაღ, იმენა გონში კი ხარ. ნიტრო უნდა იღო დაუსწრო. კაი, მიდი. რამხელა ტური ყოფილა, თო მე მეგონა ეს მალე მორჩებოდა. შო ეხა ორ წუთში მორჩება და მე შემდეგი თამაში დადადი. არა, შემდეგი არა, თო შემდეგი თამაში შემდეგ ვიდეოში. წავედით. დადამიყვანს მე იმაში. ხო, მაგრამ შემდეგი თამაში შემდეგ ვიდეოში. ეხლა ამდენი ხანი კომპიუტერთან ზომა არ შეიძლება შენთვის. დავაი, წავიდა. მერე ისევ უნდა დავეჩეთ ვიღაცებს არ. ხო, ეს ვიდეო თუ ავა 10000 ლაიქზე გადავიღებთ ამიტომ ხალხო თუ გინდათ დანის ერთად გადაღება, და დანისაც თუ გინდათ რომ ამას ვტარებს და გავიყვანოთ. აი, ნიტრო რატო არ ავიღე და არ ავიღე. всё, მოიგე ეხლა? არა, ტირ ერთით დავარ და ის დამომეტიდება დადვერხა. აუ, ჩემი რა რამხელა ტური ყოფილა. რაშამ დადიწერა. მიდი კაცო, მიდი. დავაი ავიდეთ. აუ, ამ ტურს ვაფშე ვერ დავდივარ. დადი აბა მიდი. კაი. და ბოროს მე დადიყვან, იცი დიჟობა? მეც ვერ გავდივარ, დაიზადე. არა. ზევით უნდა ავიდი აქ? ხო. ამას უნდა ავუწვე. ესეთ პარკურებს თუ აკეთებს ეს ბიჭი ბარემ გაიქცეს რა პირდაპირ კაცო. მადე დახტი. ოპ, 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 გადმოვედით აქეთ. დახტი თეთ. ოპ. და ამას PlayStation-ში გადიხარ? ხო. ე, აქ როგორ გადავხტე ბიჭო? აუ, იქ ძლივს გავედი, ეს ცოტა ძნელია, ხო? კაი. აბა ვნახოთ. კაი, აქ გადმოვყიდეთ, ესე My God. წეღან რაღაცნაირად გავედი. მომე აბა ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი, ეხლა წესით უნდა გავუქაჩო. ე, სად ვარ? აუ, მეთქი პირდაპირ ბოლოში გადავედი. კაი, გადმოვიდეთ აქ. თან ჩიტერები ხატია. მგონი ეს ისა რა ქვია? კაი, წავედით. შაბოია მგონი, შაბოი. ის მათი უნდა დადახტე. ოპა. თხილად. ოპა. კაი, ეხა აქეთ ხო წინ? ხო. იქ ცოტა ძნელია ბიჭო გადახტომა. პირდაპირ აქეთ ვერ მივწევით, ხო? ხო. კაი. როგორ უნდა გადავხტე მან, ტო? მე ვიჟავ. მოდი იქამდე გაგიყვან და იქ გადახტი, იმიტომ რომ ეგ ცოტა ძნელია აქ გასვლა. კაი, მაშინ დამიყვანე იქამდე მე დავალ ის იმენა ეს ბოლო დიჟობაო, დიდები ვერ დადიან, მე დავდივარ. მართლა? და რა იცი რომ დიდები ვერ გადიან? მე აბა მე დავდივარ. კაი, წავიდა, ნუ ეს დავამუღამეთ აქ ცოტა შედარებით. იცი რომ მაგაზე ვდიშდები, იცი შევხვდები. წავიდა. წავიდა, კაი. ეხლა ამა ამ ბოლოს მე დავი ბიჭო, აქ უნდა გადავხტეთ მგონი წინ. არა, არა, მე ვიცი, ამ ტურს მე დადიყვან, ამ ტურს. კაი, აბა რანაირად. აუ, ეხლა შენ რო გადახვიდე. არა, აი გითხარი ბიჭო, არა, აი იქ რაღაცა სხვა არის რა, უეჭველი იქიდან ხო არ უნდა წავიდეთ? მაშინ დამოვიდეთ, აღარ მინდა ეს, ვერ დავდივარ. არა, ჩვენ დანებება არ გამაგონო. არა, ჩვენ არ დავნებდებით ბოლომდე გავალთ. ამ შო დავალთ, მე შემდეგ თამაში არ არის. არა, შემდეგ თამაში არა, ამას რო გავალთ ვიდეო მორჩება. წავიდა. არა, უეჭველი უნდა გავიდეთ. შანსი არ არის. დანებება არ გამაგონო. კიდე უნდა დადვად იყვანოს და მე იმასაც უნდა დავიდეთ. რანაირად, ბიჭო, რანაირად. ვაიმე ჩემი. ერთი იქიდან ვიცაოთ, აბა იქ გადახდომა უეჭველი იქიდან უნდა გადახვდეთ. ეხა ხო ვიცი, მცოდნეები კომენტარებში გვიწერენ ისე ისე ნეტა შეგვეძლოს თქვენი კომენტარის წაკითხვა, მაგრამ ის რა ახლოსა მალე უნდა დახვდე, მაგრამ ვერ ხვდებით. კაი, ფრთხილად. წავიდა. მაგრამ წავიდა, აი ერთი წამი რა. ბიჭო, აქ გადახდომა არის თითქმის შეუძლებელი და აქ კიდე შესაძლებელია რა. ვერ გადახტები, იმიტომ რომ შეხედე შორს ხარ. ა მივხვდი ერე დამოეცადე და გადახტები. ვერა. კაი, მაშინ ესე ვცდი. ბოლო 20 არის, თუ არა და მაშინ გავთიშოთ ვიდეო და ეგ იქნება რა, იმიტომ რომ წასასვლელები ვართ ეხლა ჩვენც. ეხლა ამ ვიდეოს ვიღებ მართლა დანის ხათრით, თორე ბოლო 20 ბოლო. ბოლო, ანუ იქამდე უნდა მივიდეთ რა და იქიდან როგორღაც იქნებ გადავიდე რა. უნდა შევიდეთ ის და ის მე უნდა დავბომბოთ. მე უნდა დავბომბოთ? კაცია ტირე. კაი, აქამდე მოვედით ჯანდაბას, მაგრამ აქედან როგორ უნდა წავიდეთ? მე მივხვდი ერთი იდეა. აქედან უნდა ავხვდე მაინც. არა ბიჭო, შეუძლებელია რა, ანუ მოკლედ ეხლა მეგობრებო, გავთიშავთ ვიდეოს და კომენტარებში დაგვიწერეთ იქ მომე აბა მე ერთი წამი კაცი, კომენტარებში დაგვიწერეთ იქ როგორ უნდა გადავხვდეთ რა. ხო. მიგიყვან გინდა იქამდე კიდევ ერთხელ და სად არა, მე მივარ, მე ვიცი. კაი, მიდი რავი, თუ იცი, მიდი. ან რაღაც სხვანაირად უნდა გავიდეთ ეს ტური. აბა სუზე ვითადი? არა, სუზე ვითაც ვერ ადიხარ იქიდან რომ გადახვიდე ნელ-ნელა რა. ყოჩა, ყოჩა. ეხლა ეს თუ შენ გახვედი, შენ ყოფილხარ იმენა ხეცი. ყოჩაღ. გადის თო? ყოჩაღ, მართლა მხეცი ხარ. დავაი, გიჟი ხარ. როგორ უნდა გადახდე იქ? რა ცოტა გაყდა თო? მოკლედ დაგვიწერეთ მეგობრებო კომენტარებში, ანუ სწორად ვაკეთებთ და უნდა შევეცადოთ და როგორღაც გადავალთ თუ რამე სხვა გზა არსებობს რა და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დაალაიქონ ხო, რომ შენთან ერთად გადავყოთ ვიდეოები. კი, დროებით. კაი იყო? მაგრამ რაღაცა უნდა ვთქვა კიდე. რა უნდა ვთქვა? დილა შენ კომპიუტერთან მოარ და GTA-ში ამომიძროს რა, GTA-სთან რომ მივეტევი GTA-ს ამაში რო შევალ აჰა, ესე იგი შენ გინდა რომ ეს დესკტოპზე გადმოვიტანო რომ მე სანამ მძინავ ჩუმად მოხვიდე და ითამაშო, არა? ხო. არ ვიცი, ეგ ცოტა ისეთი თემაა. ეხა დადიხარ შენ უეჭველი. უეჭველი გავდივარ, ხო? ხო. ვაიმე, გავედი! გავედი! გავედი ჩემი! ეგ არის, გავედი! აი, თვინა, ეხა ჩვენ დასასრულს გავედით მაინც, ეგ არის, მაშინ ცოტა ხანი კიდე გაგრძელდება ჩვენი ვიდეო, ეხა სად მივდივართ? ეს უნდა დავაბომბოთ. და ვსო, მოვრჩით? არა. აუ. რა შვები? მარტყას, მაგრამ ვერ აა, ისეთი. რა ხდება? მიდი, დაბომბე, მიდი. რაღაცებს გარტყავს, ცოტა გაქვს ცოცხლად დარჩენილი. ცოტა გაქვს, თუ გინდა გავაგრძელებ. ვის შენ მოჭრილა ხარ, ის მწვანე უნდა დათავდეს. მწვანე დათავდება. აუ, არა, თავიდან ცოტა მქონდა სიცოცხლე ეხლა და თავიდან დავიწყებ, უკვე ახლოს მოვიდა ძალიან. და ეხლა კაი, თავიდან, ნახე ეხლა. როგორ უნდა აა, კაი. როგორ უნდა ავიღო? დახვა და მალე შავივე. მწვანე თავდება და მოტდება. იმ წითელმა უნდა დადიცი, იმ წითელი. და ის წითელი დაიღება და ავტობუსში ჩავდები და დადავარ შემდეგ ტურში. მიდი. მიდი. დავაი, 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 დავაი. ცოტა დუნი დარჩა! მწვანე ითავდება! ეგ არის, დავბომბეთ. კაი, ეხა სად მივდივართ? რა შემდეგი ტური იქნება? კაი, რა ვერ მორჩა ბიჭო ეს? ვსო, მორჩით, გავედით, ხო? არა, ჯერ ეხა მატყუებ რაღაცას. ვსო. ჩავჯექით ავტობუსში და წავედით სკოლიდან, ხო? ე. მე ვჟავი. მე იცოდი აბა. ეს რა უნდა შევინახო? ეს რა უნდა შევინახო? უნდა მიაჭე და არ იღება. რატომ უნდა შევინახოთ ეს? ვსო, მორჩა უკვე გავედით მგონი ტურს. აი შეხედე ის შეხედე ტირე იცი შეხედე. რა? უნდა დახვიდე, ის უნდა შეხვიდე. არა, ვსო, გავედით რა, მორჩა, ვსო, მოვიგეთ ძმაო, დავალაიქოთ თვითონ და გამოვიწეროთ არხი. და მოკლედ რა, თქვენი და დანის დამსახურებით არხზე დაემატა Roblox-ი, რომლის ჯერ კიდევ აზრზე არ ვარ, მაგრამ გუნში სხვათა შორის მომეწონა. კაი, დღეს რას ვიღებთ აბა დანი, ეხლა მითხარი Roblox-ში, აბა. ეხლა ჩვენ იმ შტოლა არ მომეწონა, რომ ვეძვდებოდით ავტობუსში, პოლიციელობანა ვითამაშოთ. პოლიციელობანა? ხო. პოლიცია რა უნდა ვქნათ მანდ? უნდა დავიპაროთ ციხიდან. აა, კაი, მიდი აბა. დაიცადე, თუ პოლიციელობანა უნდა ვითამაშოთ, ჩვენ რატომ უნდა გავიპაროთ? აბა ჩვენ უნდა გავიპაროთ. მაგრამ მე ბოლოში სხვა იმაში რა არ ვიცი, მაგრამ ავიყვანოთ ეს თუ ეხლავე 10,000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს ამ არხზე დაგვრჩა 2500 გამომწერი მეგობრებო, 100,000-მდე და ანუ ძალიან ადვილია, ანუ ეხლავე შეგვიძლია ავიდეთ. ავიდეთ ხო 100,000-ზე? რა უნდა ქნან? უნდა რა? დააჭირონ წითელ subscribe ღილაკს. წითელ subscribe-ს უნდა დააჭირონ. კი ბატონო, რა ხდება აქ რატო ერთვება ეს? ჯერ უნდა დაელოდო. ჯერ უნდა ჩატვირთოს? აჰა, კაი, მიდი. შენ ისი ამის თამაში? კი. კაი, მიდი აბა, ჯერ აბა შენ თუ გახვალ. თუ ვერ გახვალ, მერე მე, ხო? აი ხა ჩვენი თავი რო შევინახო არ მომწონს ესე. მანახე აბა ერთი. შენ თუ შევინახო. აქ დავაჭიროთ აბა X. აი. ა ჩვენი თავი რო შევინახო მადაზე. კაი, წავედით. აი ეს წითელი ამას აჩევს. და აქედან როგორ უნდა გავიდეთ? მე ვიცი, ის უნდა დააღო. იქ და იქ ის როგორ უნდა გავაღოთ? და ჩვენი თავი რო უნდა შევინახო. როგორ რას ქვე შეინახო? ახლო რა მოვუყურო. ესე შორიდან არ მინდა. ბიჭო, ყველა თამაში არის ამ აქ მას უნდა დავაჭიროთ ხოლმე რო შევცვალოთ ეს. ხედი და აქ სხვანაირია? აი ეგ არის! აღარ მოვაჩინეთ, იზი, სო, აი ამით შეგვიძლია ესე იგი. შევინახოთ კიდე. ჰა? რას უნდა დააწიე? აი ეს უნდა დაატრიალო, აი ნახე, აი. აი ხო, მეც მცოდნია რაღაც ბერკამიკმაც იცის რა. Roblox-ში რაღაცები. კაი, გავიდეთ ეხლა აქედან. როგორ უნდა გავიდეთ? რას გავუკეთე მაგ გოგოს? აა, მე ვიცი, მგონი აქედან უნდა გავიდეთ. დაიცადე? ვიცი, ორი წამი რაღაცა მივხვდი. რაღაცა მივხვდი ორი წამი. აუ, მიდი, კაი, რას მივხვდი? რაღაცა მივხვდი. რა და მადლი რაც უნდა ვთქვა. ბიჭო, ჯერ გავიდეთ. აა, აი აქ ბიჭო, რა უნდა აქედან გასვლას? აი. მოიცა, აბა ვიციო, რატომ მომატყუე? ერთი წამი ის უნდა შევინახო. რა უნდა შევინახო? ერთი წამი შევინახო ამას. ბიჭო. აა, ერთი წამი არ ეს. შენახულია მანდ გაქვს. შო, წადი. ხელში მეწია ეს. აა, ძლივს გავაღწიეთ აქედან. დავაი დავგაზეთ ეხლა. აქ რა არის? ეხლა აქედან მე გავალ. თუ იცი შენ როგორ უნდა გახვიდე? რას აკეთებ? როგორ დაფრინავ? ის ლუზიანა რეტიტურიო დავლია ხაიში ხუთული. კაი, მიდი, გადი. ბოლოში ეს უნდა გამოიწიოს. ეს კაცი ვინ არის ბიჭო? დოდო და პოლიცია. ეხლა აქ უნდა წავიდე? ხო. აჰა, წავიდა. არა, მაშაც დავა მე. აჰა, მე პატარა მეც მათამაშე რა. ეხლა პოლიციას კაი, მიდი ითამაშე. დადიჭეს პოლიცია. ერთი იდეა მომივიდა. რა იდეა მოგივიდა? ამისი. და რა უნდა გააკეთო? რა უნდა იდეა მოვიდია? რა იდეა მოგივიდა, აბა მანახე. მოვიდა ბიჭო, მოვიდა ეს კაცი. აა, გაიქეცი. მოუხვიე, დაგიჭერს. რა გააკეთა? ამ წითელი მოვტანი. მე ვიცი რას უნდა მივაწიო. აუ, დანი, გეხვეწები, გავიდეთ, გეხვეწები. მე ვიცი. მიდი თუ იცი, გადი. როგორ, აუ, ამიდოს ამონტაჟებაც ხო უნდა ჩემ. ხალხო მიშველეთ, რა გავაკეთო უკვე აღარ ვიცი. სად მიდიხარ? ბიჭო, ჩეთერობ ეხლა თუ რას აკეთებ, ტო? დავდივარ. როგორ გადიხარ, კაცო, იქ ადრე ჩვეულებრივად გადიოდი და ეხლა რაღაც ჩეთებით გადიხარ. ამით ხო ყველა გავა? აბა ეს რაღაცები ხო უნდა იმხმარო ჩემოთ. აუ, მაგიების გარეშე შევეცადოთ რა გავლას. მაინც დავდივარ, მალე ვხმარობ. კაი, მიდი. იმ ტარებს ვერ დაატესტავ, მაგრამ იმ ტარებს ვერ დაატესტავ, მაგრამ ამ სად ხარ? სად ჩახვედი ესა, ე? ლავა მომკლავს. თუ ვერ მომკლავს რა. ვერა. ბიჭო, ანუ ჩეთები თამაშობ ესე იგი, ხო? ყველაფერი გამოგდის? ანუ ესე რა მუღამი აქვს? აა ესე ანუ დავდივარ. ხო ვიცი რო გადიხარ, მაგრამ მუღამი? მაგრამ არ გვინდა ძმა, რობოქსები არ გვაქვს, არაფერი არ გვაქვს, აზრი არ ვარ ვაფშე უნდა გამოვიყენოთ ეს რობოქსები, დავაი. ანუ ჩავარდი და არაფერი არ მოგდის. იმიტომ რომ სხვანაირია. ესე მოგწონს? ვაიმე, გაგჭყლიტავს. მკლავ რა, მაგრამ ეხა ჩონჩხი იმას რო შევრი პოლიციას. კომენტარებში დამიწერეთ ამას როგორ აკეთებს. არაფერი არ მოსდის. იმიტომ ჩონჩხის სიმამაცეში რო შევედი. და შენ ეხლა გაქვს თამაშის მუღამე. მე მაგალითად ესე ჩეთებით არ მაქვს არაფერი თამაშის მუღამე. ანუ ვიცი რომ გავა ეხლა უეჭველი და აზრი. მიდი დაგაზე. ეხლა რა შუბია? იმას უნდა. აა ფრთხილად ძმაო, გაიქეცი ძმა. ვერც გიჭერს ხო? ვინ დაატუღათ? ჰა? ამა რაღაცა რა ეხლა. რა ქნა? დაატუღა. რა ქნა ბიჭო? დაატუღა. და საიდან გაიგე? და ატუებს რო აი. My God რა. თან ჩეჩხლი უწიავს შენ. ხო, მაგრამ საიდან მე გავიდეთ ბიჭო, ნახე? აი როგორ უნდა გავიდე აქედან? აი ისე სად, სად? მომეცი რა ვიცი რას უნდა ვსხნა. აი ის რო დაოტრია ეს დაიღება და შევედი. იშველეთ. მოიჭირე ვერ დავდივარ. აი მათამაშე მეც. ვიცი, მოიჭირე და აი მეც მათ ეხა მეც მათ. აუ მაშინ ამ ტიპებზე უნდა იყო. აჰა, აი. აჰა, გავედით, ჩამოვწიეთ ესეც. ეხა სად მივდივარ? ჯევით ადიხარ და მე ენედეტიტუს რო დალე. აა ახტი! ოპა, ეს ჰუგი ვუგი არ არის? აა ეს ხო, ფოდი მორტია. ვინ არის? ფოდი მორტი. ჰუგი ვუგი. ეს ენერგეტიკული დავლევ ეხლა? არა, მეორე. რომელი? მეორე. რომელი, აბა ეს. მას მიაწიე და აიღებ თავისით. აი, დავაი, გავუშვებ. და ეხლა უნდა ახტე და აი, წავიდა. კაი, ნუყვირი ხარ, ნუყვირი ხარ. დრო ჩახტები, მაინც ამოტვრები. დავაი, წავიდა, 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 წავიდა. ეს ვინა? წავიდა. პოლიცია. დიდი პოლიცია ოღონდ. წავიდა. შვიდერი. არა, არა. მაპს გადავაფრინდი, სად უნდა წავიდე ეხლა? ჩემო ჩადი და იმ ტიპებს ვაფშე დავჰაკეთ, სად მივდივარ ეხლა, იქით თუ აქით? მათეთ. აქ? ხო, წინ. წავიდა, მიდი. აცი რა, ვიცი რომ ჩვენ სად არა, აქ შევიდეთ, გავედით ეხლა დროზე აქედან. რა არის? აა, აქ? ხო, ჯერ აა ტიბე უნდა აიღო. აი, სად არის აბა კიბე, სად? აა, ჯერ. სად არის კიბე? ერთი ჭამი. თუ სკამი? არა, ერთი ჭამი. არა, კიბე. ჯერ არა, ჯერ სწრაფად ადიხარ, მაგრამ ეს უნდა მოρα. არა, კიბე მინდა, კიბე მინდა. არა, არა, მაგრამ მე ვიზამ, მე. აუ, ბიჭო, ჩემი გავგიჟდები სადაც არის. ეს ვერ მოაშ. რატომ მომტყვი აბა კიბე გინდაო? ჰა? გინდა რომ ვერ მეპოვა და მერე შემისულიყავი, ხო? არა, ყოველდღე თან ეს ერთად გადაღება ცოტა ცუდიდია, იმიტომ რომ არ შეიძლება და მეტანი კომპიუტერს დაჯდომა ძმაო. წავიდა გუშინდელი ვიდეო თან არ სასულა 10,000 ლაიქს და დღევანდელი სანამ არავა მანამდე არ დავდებ. თან რაღაც ერთი კვირა მოგიწევს ლოდინი რა. აი, ტიბეს არ ვიპოვე. აი და მიდი კაი დადგი, გავიდეთ ამ ტურს აბა უეჭველი. დადგი, ავიდა ზევით. იმ თეთრ მოკლავს. ხო, მაგრამ ესე დაჰაკული რატო არის? ანუ ესე შენ ჩართე ესე რო იფრინო? აბა არა, მარტო იმ სხვა იმეებშია რა აა მეორეში ვიღაც ტაფისის უნდა დავბომბოთ. ვინ უნდა დავბომბო? ის ნახა ვინც უნდა, მაგრამ მე დავა რომ მთელ ძალიან ძნელია, თან ორინე არის და შენ დაიცადე, ძალიან ძნელია და მე ვერ გავლა და შენ გახვალ? ხო, შვილო, შენ იცი მე დაახლოებით ერთი 5 წელია უკვე თამაშებს ვთამაშობ? ვის ებაზრები შენ ვაფშე აზე ხარ? ერთი ჭამი მისვინე, იმერს პოლო მივტიმარია და იმერს ტაფა უჭირა. რა უჭირა, რა უმაგრია იმას? იმ ეს მოსტრია და ის რა პოლიცია, მაგრამ პოლო მივტი. აა, აქ ვაფშე ახტომა არ გვინდა, ხო? პირდაპირ გადამოვედით. ეხა აქ უნდა ავიდე? ეს არა, ეს არა. ავიდეთ ზევით. აა, აქ ხო უნდა ვსულიყავით. ერთი რამ მე დეტყვი რაღაცას. დავაი, მიდი, ადი ზევით. ადი, ადი, ადი. ერთი რამ ისეთ არის, ვაფშე. აჰა. და შენ ერთი რამ ეხა. კაი, მიდი ორი წამი იყოს, ეს ვიდეო დანისია რა. შენ სახლზე დალობ ვაფშე, გინდა ვიდეოები? აი, ორი. ეს ვინ არის? მაინც ვერაფერს ვერ გიშვება და აზრი? ესე მუღამი არა აქვს, თო რამე სხვანაირი ჩავრთოთ. არ ვიცი რას დააჭირა, რა ჩართო მითხარით კომენტარებში, მასწავლეთ მეც, იმიტომ ისეთი რაღაცებს აკეთებს, მე ვერ ხვდები ფიზიკურად და რო გამოურთო ხოლმე. აი ეხლა აქ ამას უნდა ესროლო ეს რაღაცეები? ბანანას ეს ესე ჩქარა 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 ჩქარა. ამას უნდა ესროლო. ხო, მანახ მე უცბად ვესროლ ჩქარა. გუშინდელი მონსტრიც ხომ გავანადგურე, წავა, აი, წავიდა. ახლა მას ის ერთხელ ის ატარებ. დავაი, დავაი, მიდი, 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 მიდი. აფათთან. მიდი, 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 ძმა. ესე მალე არ იტენება. ამას გადატენვა უნდა, გუშინ ის უკეთესი იყო, მალე უფრო მალე ვისროლდით, მგონი. მიდი, მაგრამ წესით ვსო. მაგრამ ბიჭო, აი ეს რო ვერ რო ვაკეთებთ, ვერაფერს მაგიტო არ მომწონს რა. ანუ მუღამი უნდა ქონდეს მათ თამაშს რა, როცა თამაშობ. აჰა, ადვილად გავედი ძალიან. ეხლა სად მივდივართ? მე დავწავი. სად მივდივართ ეხლა? რვა ფეთრება არ უნდა იყო. აქ რა არის? ჩადადოლებს ის თავისით. დაჯდა. დაჯდა? ხო და თავისით დადოლეს. სკინი რატო არ გვაქვს? ინი ენედეტი და გეთორზე სწრაფა. აი ეხა აა ეხა აღარა გვაქვს? ხო, ეხა მამ მანახე ერთ წამა. ერთი ჭამი ის ენერგეტიკული რუჟი აღარ არ მან მაინც დახვტუნავ და ზევით უნდა აიხილო. მალე მორჩება? არა, ერთი თამაშია. ეს ჭიშები ჩვენ მომტვავს. ჰა? ეს ჭითლები ჩვენ მომტვავს. ეხა ის წარები უნდა იყოს ნახე რა დავხდეს. რა აბა? ნახავ. ონ ეს შენია სამი უნდა აიღო, მაგრამ ეხა შემდეგია ერთი ავიღო და მე ერთი. აა, ვსო, მივხვდი, ამ ერთით უნდა გააკეთო გადასასვლელები, არა? გუშინ როგორ გადავედით გახსოვს ბოლოში რო გაგვიმართლა? ხო. რამდენივე ჩალიცით არა და ბოლოს ძლივს გადავედით, ვინც უყურეთ გუშინდელ ვიდეოს. ეგ არის, ვსო, მოიგე, ხო? არა. ეს ვინ არის ბიჭო? ვახ. ამხელა მონსტრია, ტო. წესით ამას ვერ მოვერევით? თუ მოვერევით? მოვერევი. მოერევი? ხო. ნახე, აბა მიდი. არა, ბევრი აღარ არის დარჩენილი, მიდი. მივხვდი. რას მივხვდი? ამას ვესვრი. ეგ რა არის? უნდა შემოტრიალდე. ავაფეთქე. ააფეთქე? ხო. რანაირად? ის დღეს რაღაც ძალიან სხვანაირ რაღაც ჩამირთო, გუშინ უეჭველი მე ღადავებოდა თუ რას აკეთებ და არ ვიცი. ვსო, წავედით? არა, ვერტალიოტი ბოლოსი და პოლიცია ვეღარ მიხვდება ჩვენ ვინ ვართ. დავაი, გავედით. ეხლა რა ხდება? ჰა? ამისებს დააკვები და ნახავ რაც ხდება. შენ არ იცი? მე ვიცი ამის თამაში. საიდან იცი, სად ისწავლე? ვიცი, აბა დავედი რავი მარტო. ხო და სად ისწავლე მეთქი, თუ შენით ისწავლე? მე ჩემით ვისწავლე. აა! ეს რას ვაკეთებ? სად ავედი? არ ვიცი სად ახვედი, მაგრამ როგორ ახვედი, ანუ ჩემი თვალი ვერ ასწრებს აღქმას პროცესობის. ფუ პროცესების. დანი, მოვრჩით, ვსო, გავედით. მოიგე უკვე. არ მომიდია ჯერ. დიდი ხანი დარჩა კიდე? არა, ცოტა. სო, მოგებული გაქვს, უბრალოდ აქ ვეღარ გადიხარ რა. ამ შევინახავ და დავაგისე რაც მაინც. აჰა, ეგ არის. მოკლედ ხალხო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და დამიწერეთ კომენტარი. ანუ დღევანდელი ვიდეო ჩემთვის ცოტა ის იყო უინტერესო ძალიან, იმიტომ რომ ვერ გავიგე ვაფშე რა ხდება, როგორ აკეთებს ამ ყველაფერს. კამერაც ჯდება ეხლა და მირჩევნია გავთიშო რა. თან ესე ორი დღე ზედიზედ კომპიუტერთან ის და მაინც არ არის კაი ბავშვი ხო და დანი ცოტა ხანი ეხლა დაემშვიდობე, მერე გადავიღო. კი, კარგად იყავით, მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კარგად.